თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. Პატრიოტთა ალიანსის წევრმა და მარშენია მოსკოვში ლეონიდ კალაშნიკოვთან ერთად გამართულ ბრიფინგზე წინასწარ დაწერილ ტექსტში საბრალდებულ დასკვნა ამოიკითხა და 2008 წლის ომის დაწყებაში საქართველო დაადანაშაულა. მის განცხადება საქართველოში ირმა ინაშვილი გამოეხმაურა. ინაშვილის თქმით, აგვისტოს ომი კოდორისა და ახალგორის ჩაბარება წინა ხელისუფლების დროს მოხდა. ინაშვილი ამბობს, რომ ადა მარშანიას მოღალატეობრივი განცხადება არ გაუკეთებია. В ходе наших предшествующих... Русеттан диалог с альтернативой Аракс. Чен мухарулеби вартром. Сакартолос амжаминделма хелисуплебан Русеттан могуаребис курсия иго. Самцухару аром Женевис молапаракебебис раунди ушедегот дасрулда. Чуани политикури организация руси дипломатис гадзевебис цинаагдеги иго. Рац киде упро артулебс иседац мзиме витаребас. Митуметес ром Солдерис инциденттан дакавширебит нишнолован мткицебулебс ормаги агетис моцамлис шесахеб чуен вер вхедавт. Самцухарот сакартолоши ариан шида залеби ромлебис 2008 წლის აგვისტოს ამანტიური ავტორები რატომღაც პარლამენტში შეხედან და არ არიან დაშილები. Არიან გარეძალებიც, რომლებიც ეწინააღმდეგებიან დიალოგს და რუსეთთან დიალოგის ნორმალიზაციას. თალბატონა და საფერი განსხვავებული არ უთქვამს, რაც არ წერია და არ არის ასახული ტალიავინის ცნობილ დასკვნაში. ჩვენ პირდაპირ ვამბობთ, რომ აგვისტოს ომი, ტოდორის ჩაბარება სამარცვინოდ, ახალგორის ჩაბარება, ეს უკავშირდება წინა ხელისუფლების კონკრეტულ წარმომადგენლებს, მათ შორის ბატონ ბოკერიას, არაფერი განსხვავებული და მოღალატეობრივი ადა მარშანიას არ უთქვამს. მოღალატეობრივია საქციელი, როდესაც შენი ქვეყნის მიწებს ესე აბარებ მოწინააღმდეგეს. პატრიოტთა ალიანსისგან მსგავსი განცხადებები, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვიკვირს და ეს ყველა განცხადება ემსახურება ერთადერთ რამეს, რომ დააზიანოს საქართველოს საერთაშორისო რეპუტაცია, ხელი შეუშალოს ამ ქვეყნის ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და ფუნდამენტური დარტყმა მიაყენოს ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო ინტერესებს. ძალიან მწუხარო ქართველი პოლიტიკოსები, მეტუმეტეს საქართველოს პარლამენტის წევრები იმისთვის მიდიან მოსკოვში, რომ ქვეყნის საწინააღმდეგო განცხადებები გააკეთონ და ზუსტად ერთ-ერთში გაიმეორონ ის, რასაც სწორედ საქართველოს აგრესიის, საქართველოს წინააღმდეგო აგრესიის ავტორები აკეთებენ, ის ადამიანები, ვინც მხარი დაუჭირა სეპარატისტს. მე მგონი არც ერთი განცხადება არ იმსახურებს კომენტარს ჩემგან მეტუმეტეს. ერთმანეთზე ერთმანეთის შესაბამისი განცხადებებია, ერთმანეთს იმსახურებენ. პარტია თავად იღებს იმ პოლიტიკურ პასუხისგებლობას, როცა ასეთ ვიზიტს ახორციელებთ, ან როგორც ხელისუფლება როგორ უყურებთ ამ პროცესს, ესე თქვენი ეს პარტიული ვიზიტია და ჩვენ უთვლიდეთ საჭიროთ ასეთ ფორმატების გამართვას, ასეთ გაწყვეტილება დიდი ხნის წინ იქნებოდა მიღებული.